ტურნირის დაწყების წინ ესპანეთი ჩემპიონობის მთავარ ფავორიტად არ განიხილებოდა, რადგან წარსულის მსგავსად უამრავი სუპერვარსკვლავი შემადგენლობაში აღარ ჰყავთ, თუმცა ეს მხოლოდ პროგნოზებში. ესპანეთი და მისი საფეხბურთო ინდუსტრია კი ერთი დიდი სისტემაა, რომელიც მუდმივად გენერირებს მსოფლიო მასშტაბის ტალანტებს, ქმნის სივრცეებს და შემდეგ ყველაზე შედეგიანად იყენებს. ფინალური შეხვედრა უმძიმეს ინგლისთან ისე წარიმართა, როგორც ველოდით, მომენტების გარეშე და ინგლისის გაუვალი დაცვით, მაგრამ მეორე ტაიმში ესპანეთმა ვერტიკალური პასებით დაიწყო შეტევების წამოწყება და ამან შედეგი მალევე გამოიღო, როცა ნიკო უილიამსმა გოლი გაიტანა. ამის საპირწონედ ის უნდა ითქვას, რომ გარეთ საუთგეიტი მთელი ჩემპიონატის მანძილზე შეცვლებს იდეალურად აკეთებდა, იცნობდა და ასე მოხდა ფინალშიც, როცა კოულ პალმერმა საჯარიმოს გარედან გოლი გაიტანა. ამ დროს ესპანეთი არ დაიბნა, არ გატყდა და მალევე მობილიზდა, რაც ამ გუნდის ასევე ერთ-ერთი ძირითადი ხასიათია. კვლავაც ვერტიკალური პასებით უსწრაფესა დავიდა ესპანეთის შეტევაში და ჰარმონიული თვალდახუჭულად შეთამაშებული პასებით სახიფათო ზონაში გასულმა ოიარსაბალმა კვლავ დააწინაურა ესპანეთის ნაკრები. დრამატული კი ბოლო მომენტი იყო, როცა სტანდარტული ჩამოწოდების შემდეგ ინგლისს ერთბაშად ორჯერ შეეძლო გოლის გატანა, მაგრამ ჯერ მეკარე მიხსნა გუნდი გოლისგან, შემდეგ კი დანიელმომ გამოიტანა თავური დარტყმით კარის ხაზიდან ბურთი და ასე გადაარჩინა საკუთარი ნაკრები. ამ ესპანეთმა 15 გატანილი გოლით ერთ ტურნირზე გატანილი გოლების რეკორდი მოხსნა, 7-დან 7 თამაში მოიგო და მხოლოდ გერმანიამ შეძლო თანაბარი კონკურენციის გაწევა. შედეგად ფურია როხამ რიგით მეოთხე ტიტული მოიგო, რითაც ერთპიროვნული ლიდერიც გახდა მიღწეული გამარჯვებებით. ამ ჩემპიონობის უკან კი მთავარი ადამიანი ლუის დე ლა ფუენტეა, რომელიც ესპანური ფეხბურთის ფედერაციის სისტემაში 2013 წლიდან მუშაობს და დღევანდელი შემადგენლობის ყველა წევრს ზეპირად იცნობს, რადგან ასაკობრივ დონეზე მათთან უმუშავია. როცა ნაკრებიდან ყოფილი მწვრთნელი ლუის ენრიკე წავიდა, ახალი დამრიგებლისგან მოითხოვდნენ სისტემის დანერგვას, ვინაიდან 2010-იანი წლების დასაწყისში ტრენჩი მყოფი ტიკიტაკა მოძველდა. ლუის დე ლა ფუენტემ კი სწორედ ეს მოუტანა ესპანეთს. ასაკობრივ დონეებზე დანერგილი სისტემა, რომელიც იმპროვიზაციასა და ვერტიკალურ პასებს ეფუძნება, ეროვნულ გუნდშიც გადმოიტანა. შედეგად ის გახდა ისტორიაში პირველი მწვრთნელი, რომელმაც 19 წლამდე, 21 წლამდე და ეროვნულ ნაკრებში შეძლო ევროპის ჩემპიონატების მოგება და რაც ყველაზე მთავარია, ამ გუნდის საშუალო ასაკი მხოლოდ 27 წელია და მათ დომინაციას მომავალ დიდ სანაკრებო ტურნირებზეც უნდა ველოდოთ. არგენტინის მთავარმა მწვრთნელმა ლიონელ სკალონიმ, რომელიც ამავდროულად ესპანელთა მწვრთნელის ლუის დე ლა ფუენტეს მოწაფეა, შექმნა სისტემა, რომელსაც სკალონეტაში არქვა, რაც გულისხმობს დაცვაში მყარად დგომას, აქტიურ პრესინგს და კონტრშეტევაზე სწრაფად გადასვლას. კოპა ამერიკას ფინალი ჩვენი დროით გამთენიის 4 საათზე უნდა დაწყებულიყო, თუმცა მატჩის დაწყება 83 წუთით დაიგვიანა, რაც უბილეთო კოლუმბიელების მხრიდან სტადიონზე შეპარვამ გამოიწვია. ისინი სტადიონის სვეტებზე და ვენტილაციებშიც კი ძურებოდნენ, რათა ეს ისტორიული თამაში არ გამოეტოვებინათ. ამან კი სიტუაცია გაუკონტროლებელი გახადა და დაცვა ვეღარ ამოწმებდა ბილეთი, ვის ჰქონდა და ვის არა, რის გამოც მათ შესასვლელები ჩაკეტეს და ამ ყველაფერმა ქაოსი გამოიწვია, რადგან ბილეთიანების 70% გარეთ აღმოჩნდა. არგენტინალ ფეხბურთელებს გახურებისას მოედნის დატოვება და საკუთარი მეგობრებისა თუ ოჯახის წევრების შემოყვანა პირადად მოუწიათ, რათა ხიფათი აერიდებინათ თავიდან. საბოლოოდ სტადიონზე საკუთარ ტევადობაზე 7000-ით მეტი ადამიანი მივიდა და ამან პრობლემა შექმნა. კოლუმბიელი და არგენტინელი ფანები ბევრ სექტორში გვერდიგვერდ მოხვდნენ და ამან ბევრი შეხლა-შემოხლაც გამოიწვია. ამას გარდა შესვენებაზე შაკირა მიმღერა და რეგლამენტით განსაზღვრული 10-15 წუთის ნაცვლად 25 წუთი იმღერა, რამაც ცალკე კრიტიკა გამოიწვია. ამას გარდა ბილეთების საშუალო ღირებულება ლიონელ მესის ფაქტორის გავლენით საშუალოდ $4000-მდე ჯდებოდა, მაშინ როცა ევროზე საშუალო ფასი 2000 შეადგენდა. უშუალოდ თამაში კოლუმბიასა და არგენტინას შორის მომენტებით დახუნძლული აღმოჩნდა, მაგრამ მეორე ტაიმში მესიმ კოჭზე ტრავმა მიიღო და შესაძლებელი გახდა, რამაც არგენტინელებს შორის დიდი იმედგაცრუება გამოიწვია. ამის მიუხედავად ალბის ელესტეს მოტივაცია მიეცა, რათა ტრავმირებული ლიდერისთვის მოეგო სამხრეთ ამერიკის პირველობა. მწვრთნელმა ცვლილებებიც გამოიცნო და შეცვლაზე შემოსულმა ლაუტარო მარტინესმა გამარჯვების გოლიც გაიტანა. არგენტინამ სარეკორდო მე-6 კოპა ამერიკა მოიგო და თანარეკორდსმენი ურუგვაი ჩამოიტოვა. მთლიანად კოპა ამერიკის მასპინძლობა კი ამერიკამ სათანადოდ ვერ ითავა, რადგან FIFA სტანდარტებით სტადიონები თუ კი 105-65-ზეა, ამ შემთხვევაში მისი ზომა 160-ზე იყო. ამას გარდა მინდვრის საფარი თითქმის არცერთ სტადიონზე არ ვარგოდა, რაც ხშირად ფეხის მოცურებას და სხვა სახის ლაფსუსებს იწვევდა, რადგან მათ ამერიკული ფეხბურთის სათამაშოდ იყენებდნენ. ამ მიზეზებით ამერიკელებმა ძალიან დიდი კრიტიკა მიიღეს FIFA-სგანაც და CONMEBOL-ისგანაც. შედეგად 2026 წლისთვის სტადიონების საფეხბურთო მატჩებისთვის გარდაქმნა და მოვლა დაევალათ. თავის მხრივ არგენტინა ისეთი მოტივირებული და მოწყურებულია, თუ ცოტა იღბალიც მათ ხარეს იქნება, შესაძლოა მომავალ მუნდიალსაც შეუტიონ, რომელიც დიდი ალბათობით ლეო მესისთვის სამწუხაროდ უკანასკნელი იქნება.